საქართველოსა ჩვენ ტრადიციები მოდის ისე რომ წესით არ უნდა იყოს რაც დღეს ხდება საქართველოს ეს ქვეყანა რომ ტრადიციებზე დაფუძნებული ხო მე პირადად ნამდვილად არ ვეთანხმები ხელმოშენდა პარადი რომ ეწყობა კი ირღევა ნამდვილად ირღევა და საშანს მაგალითად 17 მაისს დადასტურდა რომ ირღევა და საჭიროა რეგულაციები მივიღოთ ამასთან დაკავშირებით ჩემი აზრით საქართველოს სექსუალური უმცირესობების უფლებები ირღვევა და ამას ხელს უწყობს როგორც პოლიტიკოსთა ნაწილი ასევე ის მოწოდებები რომლებიც ისმის ქართული მართლმადიდებლური ეკლესიიდან. არა. რა თქმა უნდა ირღვევა. ანუ რაღაც გონია ბერს რომ უმრავლესობის უფლება საჭიროებს დაცვას, მაგრამ უმრავლესობის უფლება როგორც წესი ავტომატურ არის დაცული თავად უმრავლესობის მიერ. იცით ის არღვევს ვინც მასზე ყველაზე მეწყვირის და ამაზე ფულს აკეთებს. ვინმე მკითხა საქართველოს სექსუალური უმცირესობებს, უნდათ მათ ასეთი მათ შესახებ ლაპარაკი. საქართველოს ესეთი ხალხი ყოველთვის იყო წარმატებული თავის დარგებში, მაგრამ ამაზე არავინ არ ყვიროდა. საერთოდ საქართველოს ინტიმურ ამბებზე ეს ქართული ტრადიცია და კულტურა იყო, არავინ არ ლაპარაკობდა. ეს არის აღვირახსნილობა. თქვენიცით რომ სექსუალური უმრავლესობებიც რომლებიც გამოდიან ტელევიზიიდან და თავის თავგადასავლებს ყვებიან სექსუალურ ისინი უარესები არიან და მე რომ მკითხო ნამდვილი ჩამოყალიბებული ავანტურები არ ვიცი არ მქონია მე შეხება არ ვიცი დიახ ჩემი აზრით ირღვევა როცა ჰომოსექსუალი ადამიანი ან რაღაც ეგეთი დაავადება ჭირს უნდა იყოს თავისთვის და არ უნდა მოახდინოს თავისი აზრის ან თავისი იმის აფიშირება და არ უნდა მოახდინოს ხალხს ეს ისა და აქედან გამომდინარე ქართველები სტიმულებზე რეაგირებთ ასე ვთქვა და აქედან გამომდინარე თითეული სიტყვა რასაც ჰომოსექსუალიზმი იტყვის კარგი იქნება ცუდი იქნება თითეულ ქართველს გვაღეზიანებს და მაღეზიანებს არ ირღვევა იმდენად როგორც არის ანუ ვფიქრობ რომ თავისთავად ფონეს იღებენ და რავი ცოტა როცა შენი შეხედულება გაქვს, შენი შეხედულება შენც უნდა დაიტო რა. ჩემი აზრით ირღვევა. ირღვევა ყველგან, ყოველ დღე. სასულიერო პირები პირველები იდგნენ, ვინც ამას ეწინააღმდეგებოდა და სწორადაც იქცეოდა, იმიტომ რომ ესე არ უნდა ხდებოდეს. სასულიერო პირები როგორც ვთქვი, აქციას არ ატარებენ, ატარებენ პატრიარქმა გამოაცხადა რაღაც დღე. და იმასთან დაკავშირებით იკრიბებიან. არ ამგონია რომ აქციის სახე იყოს. უბრალოდ დღესასწაულთან დაკავშირებით იკრიბებიან. ჩემი აზრით მათი პროექტი ჩავარდნის პირასა თუ უკვე არ ჩავარდა, იმიტომ რომ გუშინ გავცადა ინფორმაცია, ანუ ევრაზიულ კავშირს ჰქონდა ინტერესები, ანუ შემოღონისებთან დაკავშირებით და ვფიქრობ რომ აღარ ჩატარდება, თუმცა რომ ჩატარდეს ეს მათ სიბრყვეზე მიუთითებს პირველებში. ალბათ გრძნობენ რაიმე საშიში, ანუ რაიმე ისეც, რაც მართლა აპირებენ, თორე სულელი ხო არავინ არ ჭყვილა გამოვიდეს. შემთთვის მაგალითად მიუღებელია, იმიტომ რომ ანუ ჯერსეთი სასულიერო პირები ეჭრებიან სახელმწიფოს კომპეტენციებში და სხვა მხრივ ისინი აგრეთვე იყენებენ სიძულვის ენას. სასულიერო პირებისთვის ეგ არის სხვა დღე. ეს არის როგორც იმას აქვს უფლებას თავისი რაღაც შეხედულებები, ეკლესია ყოველთვის მე პროფესიით ისტორიკოსი ვარ. ეკლესია ყველაზე გაჭირვების დროს ქართველი ხალხის ინტერესებს იცავდა. ვერ ხვდები რატო ჭირდება ყველაფერს დამტკიცება, მართლა ვერ ხვდები და ამიტომ რო არ ტარდება არც ეგე არ მიგვის, იმიტომ რომ საფრანგეთში ვერ ატარებდა, საქართველოში ვერ ჩატარდეს. არისთვის ატარებენ, მაინც ვერ ხვდები, ანუ აზრს ვერ ხვდები საერთოდ. ძალიან მიუღებელია ჩემთვის, იმიტომ რომ ჯერ ერთი არაფერი არ ხდავდა, მეორეც რაღაც ტრადიციის დანერგვა რო უნდათ რო ოჯახის მტკიცის დღეთ დავასახელოთ თუ რაღაც ცოტა იდიოტობა და რაღაც დაპირისპირება. ნუ სასულიერო პირები მაინც ხა იმდან არ უნდა ეხებოდნენ ამ თემაში, მაგრამ ზოგადად რაღაც შეხედულება მაინც უნდა ქონდეს და მაინც უნდა გამოთქვა თავი აზრი და უნდა უთხან ერთს რო როგორი არის სწორი და როგორ უნდა მოიქცნენ და დაარიგონ დარიგებამისენ რაღაც ერთგვარ რაღაცა სწორი გზალო დაანახონ რა. შე როგორც ვიცი 17 მაისი არის დღე, რომელსაც სადაც აპროტესტებენ დისკრიმინაციას და სასულიერო პირები აპირებენ რომ გააპროტესტონ დისკრიმინაცია თუ რა ხდება. უნდა აკურთხონ მაგათის, რა ქვია, მიმდებარე ტერიტორია რა, იმიტომ რომ ამას წინათ გავიგე რომ ბუზები ყოფილან ჰომოსექსუალი ბუზები. ის მღდელი ხო გახსოვთ, ტაბურეთს რო უთხამდა იმას რა. მაგიტო უთხამდა. ბუზის მოკლა უნდა და ბუზია ესეთ ჯიშის ბუზები არიან როკნეს კაც ჰომოსექსუალი ხდება.
ეგ არ ვიცოდი, რა ვიცი. ალბათ არა, არა, მიუღებელია ჩემთვის აშუაში, ანუ თუ ჰომოსექსუალები არაპირებენ ისეთ რაღაცას, რომ ანუ სიტყვაზე ან რაღაც აქციები ან რაღაც მაგდაგვარი რაღაც აფიშირება მოახდინონ, არა, შესაძლებელია პირები მათ არაშუაში. ანუ მიუღებელია ჩემთვის, რომ თუ არ ჩხდება 17 მაისს მსგავსი აღლუმი და რაღაც ასულიერ პირების ჩარევა ამ გადაწყვეტილებაში.